ჩვენი შოუ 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 საღამო მშვიდობისა ძვირფასო მეგობრებო, მოგესალმებათ ჩვენი შოუ და მისი წამყვანი გია ბაღაშვილი. დღეს ჩვენ შოუში დიდი სტუმრიანობაა. უამრავი სტუმარი გვეყოლება და რაც თავარია, დიდიან პატარიანად ყველა ერთი მეორეზე ნიჭიერი. არ დაგიმალავთ და როცა მათ ურთულეს და ულამაზეს სიმღერებს ვუსმენ, უდიდეს სიამოვნებასთან ერთად ზოგჯერ დიდი გულისტკენა ჩემომეվარება ხოლმე. კაცო, ამ ფანტასტიურ მრავალხმიანობაში თუ ასე ხმაშეწყობილად და ჰარმონიულად მივყვებით ერთმანეთს, ხელს კი არ ვუშლით, არამედ ვაძლიერებთ ერთიან გუნდს, თანაც ისე რომ სუნთქვაც კი სინქრონული გვაქვს. აბა ამ პოლიტიკურ გუნდებსა და პარტიებში რატომღა გვაქვს მუდმივი ასინქრონი, დისჰარმონია, დისონანსი და კაკაფონია? რატომ გვაქვს ამას მე ვერ გეტყვით, მაგრამ როგორ გამოვასწოროთ ამას ახლავე მოგახსენებთ. როგორც შემობატონო და ამ მრავალპარტიულობის პირობებში, როგორც ყველა ორგანიზაციას სჭირდება ერთი კარგი მარკშეიდერი, ასე ყველა პარტიას აუცილებლად უნდა ყავდეს ერთი კარგი ლოტბარი. ღვთისმადლით კარგი ლოტბარები ნამდვილად ყავს საქართველოში, ისინიც დასაქმდებიან და ჩვენი პოლიტიკოსებიც ისწავლიან ერთმანეთის მოსმენას, აყოლას, ხმაშეწყობილ ურთიერთობას, ჰარმონიას. მოისპობა ჩხუბი, ყვირილი, დედმამის სულის აუგადხსენება და ჩაენაცვლება ამ ყოველივეს მრავალჟამიერი, ხასანბეგურა, ჩაკრულო და დაისადგურებს ძმობა და სიყვარული. რადგან მოგეხსენებათ, თუ გვერდით მდგომი არ გიყვარს, ისე ვერ იმღერებ. პირადად მე ერთი ჩინებული ლოტბარი უკვე შერჩეული მყავს. მაგრამ ვიდრე წარმოგიდგენდეთ, ჯერ მის მიერ შექმნილ ბავშვთა ბრწყინვალე კაპელას მოვუსმინოთ. თბილისის მერიის ბავშვთა კაპელა ბატონი გელა ფარჩუკიძის ხელმძღვანელობით. მოგესალმებით, ჩემო ნიჭიერო სტუმრებო. მოგესალმებით, ბატონ გია, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე მინდა მადლობა გითხრათ, უნდა გისურვოთ ყოველთვის საუკეთესო, იმიტომ რომ ამ განაცრისფერებულ ყოფაში მართლა ლამაზი სხივები ხართ თქვენის მოღვაწეობით და ყოველივე საუკეთესო მინდა გისურვოთ. დიდი მადლობა შემოგენახული. დიდი მადლობა. რა მინდა ისე კითხო, ჩემო გელა, მისმენდი ალბათ გადაცემის დასაწყისში და მაინტერესებს თუ ხარ თანახმა, რომ პოლიტიკურ პარტიებსაც ჩაუტარო ხოლმე რეპეტიციები. ოღონდ ამას რამე შორს დააუცილებლად. ოღონდ ამას შეხმატკბილებულად რამე ერთი სხდომა, ერთი აკორდი, ერთი სიმღერა გამოვიდეთ და რა თქმა უნდა, რომ სრულიად უანგაროთ დათავაზ. გადასარევი ამბავია. ეს რაც გავს ისე ჩემო გელა, ჩემი მდგომარეობა ახლა. ერთი ძველი ებრაული ხუმრობაა.
ებრაელი მივიდა მეგობართან და უთხრა რომ მაშვლად ვარ მოსულიო და შენი ქალიშვილისთვისო საუკეთესო სასიძო შევარჩიო და ვინო იმან კითხა და ვინდა როკფელერის ვაჟიშვილიო და როკფელერის ვაჟიშვილიო გაგიჟდა ეს აბრაამი ვისთანაც მივიდა და გაშალა ბრწყინვალე პურმარელი ქეიფა დილამდე და დაასაჩუქრა და დილით ხელები მოიფშვინიდა ამ სტუმარმა და მაშვალმა და თქვა რომ ძალიან კარგი ერთი მხარე უკვე დავითახმი ახლა წავედი როკფელერების დასათანხმებლად ერთი ლოტმარი უკვე დაგითახმე და ხვალ წავალ პარლამენტში მოსალაპარაკებლად დამაბავდი. დავათქვი. რამდენი ბავშვია შენს კაპელაში და რამდენი მონაწილე? 65-დან იქნება 80-მდე სულ ახლო მომავალში და ისე ეს საკონცერტო და ისე 150-ზე მეტი. 150-ზე მეტი. იცი რა მითხარი? წინა რიგებში მდგომი ბავშვები თუ იცნობენ უკანა რიგებში მდგომებს. კი, უბრალოდ ტელევიზორიდან ნიშნობენ, ისე და შორიდან ხო რამას? ხო. და რაც თავარია, ერთი და იგივე სახელი, იმდენი მჯერ მეორდება, რომ ეს რო დავიძახებ, ლუკა ან გიორგი. 20 გიორგი მოგიტრიალდება. ესენი ხო უყურებენ და ამასობაში ეცნობიან ეს. თქვენ როგორც ვიცით, ნაწილი ხართ სკოლის მოსწავლეები, ხო? და რამდენიმე სტუდენტი ბრძანდებით. ეს სამი სტუდენტი გახლავთ. როდესაც კონცერტი გაქვს, სკოლაში რჩება ვინმე? ან მაშინ უნივერსიტეტში თუ მთლიანად სარიელდება იქაურობა და ყველანი კონცერტზე ხართ. ჩვენი სკოლა მართლაც სარიელდება, მაგრამ ამათი სკოლაც სარიელდება, იმიტომ რომ ეხლა ესენი წამოიჩიტნენ, გოგოებს მოსდენ ფანი ბიჭები, ფან კლუბი და ნუ ბიჭებს, ნუ თავისთავად ეხლა თავისი მეგობრები. ერთი რამ მინდა გელა აუცილებლად აღვნიშნო, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია დღევანდელ დღეს, რომ თქვენი ეს შესანიშნავი კაპელა მე როგორც ვიცი არის სრულიად უფასო აღსაზრდელებისთვის და ეს მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, ვინაიდან ხშირად ნიჭიერ ადამიანებს არ აქვთ ხოლმე შესაძლებლობა, რომ თავიანთი, ასე ვთქვათ, პოტენციალი წარმოაჩინონ და ამ თვალსაზრისით აი ეს კაპელა ძალიან კარგ გამონაკლისს წარმოადგენს. უგუმესი მადლობა. აქეთ თქვენის ნებართვით მადლობას გადაუხდი მე ქალბატონი იამაკაცარიადან დაწყებული დამთავრებული. ქალბატონი ია. ჩემპიონი. შესანიშნავი ადამიანებსაც უამრავი მნიშვნელოვანი პროექტია განხორციელებული და მოვიკითხავ აქედან დიდი სიყვარული. და ჩემპიონთა ჩემპიონს კაპიტალად. და ინტერეს მერის პროექტი. კი ბატონო. ორი სიტყვით მინდა ჩემოგილა შეეხო თქვენი კაპელის საერთაშორისო წარმატებებს, საერთაშორისო გამარჯვებებს. საბედნიეროდ ასეთი არაერთია და მინდა კიდევ ერთხელ ჩვენი შოუს მაყურებელს გავაცნო სიხარულით აი ეს ამბავი. დიდი მადლობა. პანდემიამდე ჩვენ გქონდა ბედნიერება, მონაწილეობა მიგვეღო ძალიან დიდ ფორუმში, რომელიც გაიმართა ვენაში, კონცერტ ჰაუს, ესე ქვია, იმ შენობაში, სადაც თვით ვოლფგანგ ამადეუს მოცარტი და ლუდვიგ ვან ბეთჰოვენი მუზიცირებდნენ, აი ორგანის ქვეშ იდგენ ეს პატარა ბარტყები. და მინდა გითხოთ, ჩვენ კი დიდი ხნის მეგობრები ვართ, მაგრამ როგორია რეპეტიციების და მუშაობის დროს მაესტრო? ხო, ექსაქტლი. ივნეულ თემაზე ხები, ხო? აბა რომელი დაიწყო? აბა, ოჩტრა, ეს სიტყვები წინ დახვდებათ, ხო? ნახე რა კაი რაღაცა თქვა, კაცრი, მაგრამ საყვარელიო. ვინ თქვა ეგ ვინ? მე ვერ ვიტყოდი. არა, მე ეს ვერ ვიტყოდა, იმიტომ რომ ეს ჩემი შვილია. არ ეს ყველა ჩემი შვილი, მაგრამ ეგ ჩემი შაკნელია. სანამ მეორე კომპოზიციაზე გადავალთ, რომელიც მოგვიტანეთ დღეს ჩვენს შოუში ასაჟღერებლად, მანამდე მინდა გავიხსენო აუცილებლად აი ის ცნობილი ამბავი, როდესაც თქვენ გამოხვედით ნიჭიერში, გაიმარჯვეთ და როდესაც თქვენს მიერ აჟღერებულ ძალიან საინტერესო ვერსიას შემოგელა შენს მიერ დამუშავებულსა და შექმნილს ლეგენდარული ანსამბლის Queen-ის ერთ-ერთ ჰიტს ვგულისხმობ მე, მოყვა ძალიან დიდი გამოხმაურება საერთაშორისო მასშტაბით და აი ეს პერიპეტიები მინდა კიდევ ერთხელ გავიხსენოთ. თქვენ ახლა ვინ თუ არა თქვენ ხართ საქმის გულში, რას ნიშნავს სოციალურ ქსელებში ნახვის ფენომენი. რა თქმა უნდა. 1000 ბევრია, 100,000 ბევრია, მილიონი ბევრია, მაგრამ 200 მილიონზე მეტი ეს უკვე მართლა ბევრია. ჩვენ 300 მილიონზე მეტი გვაქვს. ხო, იცით, მე ამათ ვთხოვე ახლა ესენი ხო ქართულის დონეზე ფლობენ ინგლისურს და დავავალე რომ ყველას გადაეთარგმნა მაგალითად 100,000 100,000 კომენტარი ნახ. ერთი რა მარტივი დავალებაა, ერთი 100,000 კომენტარი ვითარგმნე.
თქვენაც კი ფაქტობრივად ინგლისურის ტრენერსაც გადიხართ რა თქმა უნდა, დამატებით. რა თქმა უნდა, ერთი არ ყოფილა ისეთი უარყოფითი კომენტარი კი? ერთადერთი იყო თქვა, ამ კაცმა არის ის რომ mama just kill man რას ნიშნავს, რას ამგარებს? როგორ შეიძლება? მაგრამ იყო ასევე კარგი რომ უფალო იესო, ხო საიყვანეო ფრედი მერკურიო, ეს კაცი მაინც დატოვეო. რა თქმა უნდა, სასაცილოა. ახლა თქვენი სტუმრობის დასასრულს მინდა პირველ რიგში დიდი მადლობა გითხრათ კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის და გთხოვოთ რომ ის ცნობილი კომპოზიცია ავაჟღეროთ რომელსაც 300 მილიონზე მეტი ნახვა აქვს სოციალურ ქსელში ამჯერად უკვე ჩვენი შოუს მაყურებლებისთვის დიდი სიამოვნებით დიდი სიამოვნებით Is this a real life? Is it just fantasy? Calling a landslide, no escape from reality. Open your eyes, look up to the skies and see. I'm just a poor boy, hiding no sin. Because I'm easy come, little high, little low. Anywhere the wind blows doesn't really matter to me. Mama, just kill the man. Put a gun against his head. Pulled my trigger, now he's dead. Mama, life is just begun. But now I'm gonna stroll it all away. Mama, wind blows. I don't wanna die. Sometimes wish I'd never been born at I see a little silhouette of a man. Scaramouche, will you do the fandango? Thunder but the lightning, very, very frightening me. Galileo, Figaro, Magnifico. I'm just a poor boy, nobody loves me. He's just a poor boy from a poor family, sparing his life from this monstrosity. Easy come, easy go, will you let me go? Bismillah, no, we will not let you go, let me go. Bismillah, we will not let you go, let me go. Bismillah, we will not let you go, let me go. We will not let you go, let me go. We will not let you go, let me go. No, mamma mia, let me go. Beelzebub has a devil for a sign for me, for me. So you think you can stop me and spit my eye? Mama, so you think you can love me and leave me to die? Oh, baby, can't do this to me, baby. Just
ჩვენი სტუმრები იყვნენ თბილისის მერიის ბავშვთა კაპელა, ხელმძღვანელი გელა ფარჩუკიძე. ყოველივე საუკეთესო და ბევრი შემოქმედებითი გამარჯვება მინდა უსურვო მათ. ჩვენი შემდეგი სტუმარია მსოფლიოში სახელგანთქმული გორის ქალთა კამერული გუნდი თეონა ცირამოას ხელმძღვანელობით. ორზანდი შემოგიყვანო, ორზანდი თავდაცოლებო. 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 პირველ რიგში უღრმესი მადლობა, რომ მოახერხეთ ჩამობრძანდით საგანგებოდ ჩემს გადაცემაში მონაწილეობის მისაღება და გარდა ამისა, მინდა ძალიან დიდი მადლობა გითხრათ. არა მხოლოდ როგორც მუსიკოსმა, არამედ როგორც ერთმა რიგითმა ქართველმა და თქვენმა დიდი ხნის გულშემატკივარმა, აი იმ სიამაყისთვის, რომელსაც ამდენი ხანია ჩვენ განვიცდით ყველა თქვენი გამოსვლის შემდგომ და აი ბოლო პერიოდში უკვე თქვენი საერთაშორისო მასშტაბით აი ეს დიდი წარმატებები, რომელიც არა მხოლოდ თქვენი, არამედ მთელი საქართველოს საკუთრება, აი ამ ყველაფრისთვის უღრმესი მადლობა თქვენ. მადლობა. ეხლა შემოგვიფასოთ თეონა. რამდენი ქალბატონია ამჟამად გუნდში და ანუ რამდენი წევრია გუნდის? ჩემიანად 20 ვართ. აჰა, შენიანად 20. აი პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ სოფლიოს ყველაზე უკეთ გორი გააცნო 20 ქალმა და 1 იმ კაცმა. როგორია ამდენი ქალბატონის ხელმძღვანელობა და როგორ მიდის ხოლმე თქვენთან მუშაობის პროცესი? ამათ შეეკითხე. ამა შეიძლება ვკითხავ და ჯერ ხელმძღვანელისგან დავიწყებ. ნუ, რა თქმა უნდა, ძალიან რთული არის, მაგრამ რა ვიცი, რაღაცნაირად ვახერხებ. რთულია რა, ჯერთი ქალები ვართ. ცხოვრება ხო იცით, ქალის ზოგი გათხოვდება, ზოგს რაღაც პრობლემა აქვს, ზოგს ისა, ნუ ეგ ცალკე მართე პლუს დისციპლინა, ჭორაობა უყვართ ქალებს. ეგ ცალკე მართე და პლუს კიდე ამის ფონზე მუსიკა აკეთე და რა ვიცი რა, ეხა იუმორში ადვილია ცოტა. კი, აი ზუსტად. ხო და მთელ გამოკვლევებს ვატარებ ხოლმე, მაგალითად ახალი რო არის, რომ ქმარი როგორი ყავს, რა ქვია, ქმარს ლამის შევხვდე ხოლმე ქმარს და გავიცნო და ხო არ შეუშლი ხელს და ასე შემდეგ რა და მთელი შვილები რამდენი ყავს და ასე შემდეგ რა. ახლა ხელმძღვანელის აზრი გავიგეთ. მოდი ახლა პირიქით ვთქვათ, ხელმძღვანელთან დაკავშირებით ვიკითხოთ თქვენი მოსაზრება. უნდა იკითხოთ ახლა, ოჯახები ყავს ამაზე აწყობილი. ყველაფერი გუნდზე გვაქვს. კი, ოჯახები მე ხო რა ვიცი, საერთოდ თბილისში ვცხოვრობ და დავიბადე, გავიზარდე და გორში ვცხოვრობ ქვია. ამის 12 რა ვდგე და ვთქვა რომ რეპეტიციაზე მივდივარ, ხმისა მომღებია რა ისა. ეგრეა ახლა, სხვებს მოითხოვს. კარგი, რადგან თქვენ მაინც ოჯახებიანად თეონაზე ხართ ასე ვთქვათ. აწყობილები. მოდი იმ ადამიანს ვკითხოთ თეონაზე აზრი, რომელიც კიდევ უფრო მეტად პირუთვნელი და უფრო ობიექტური იქნება. ეს არის ჩვენი სახელოვანი, მომღერალი და არაჩვეულებრივი გოგო. მართლა სიამაყე ჩვენი ქვეყნისა, ქეთი მელვა. და ქეთის მინდა უთხრა კიდევ მადლობა იმისთვის, რომ საგანგებოდ ჩვენი შოუსთვის ჩაწერა ვიდეო მიმართვა და გადმოგვიგზავნა და ვნახოთ როგორ ახასიათებს იგი თეონა ცირამოას. ხო. მოგესალმებით. მე სხვათა შორის ვთვლი, რომ ძალიან გამიმართლა, რომ გორის ქალთა გუნდს ჰქონდა ესეთი ლიდერი. იმიტომ რომ თეონა ცირამოა ძალიან შემიცვალა პერსპექტივი იმაში, რაშიც შეიძლება ხმით და გუნდთან ერთად და აი ვაფშე მუსიკაში. ესეთი ადამიანი, ვინც ისეთი პერფექშნისტი არის, იმდენი ენერგია აქვს, რომ მიიყვანოს აი ყველაზე საუკეთესო პოინტზე. პროსა აი მართლა საოცარია, აი მაგას თეონას რეპეტიციაში რო უყურებ, მე დავშად ვგიჟდებოდი, იმიტომ რომ მართლა იმდენი უნდოდა გუნდისგან და რა თქმა უნდა ძალიან კაცრი არის, მაგრამ ჰიუმორითაც არის სულ და გუნდს ძალიან დიდი, აი გუნდის წევრებს ძალიან დიდი პატივისცემა აქვთ თეონასკენ და სულ მომენტები იყო, რომელიც იყო დაძაბული, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სიზუსტე ჯერ არ იყო და მე უცბად გადავიდოდა სიცილში. და ესეთი კაი ენერგია იყო რა, აი მართლა ადამიანს რო ამდენი
მონდომება აქვს და ამდენი ენერგია აქვს, რომ მოითხოვოს ამდენი და წაიყვანოს ბოლომდე. მე აი პირადად ბევრი რაღაცა ვისწავლე თეონასგან, როგორც მუსიკოსი. და ძალიან ვამაყობ, რომ ასე კარგად და ახლოდ ვიცნობ, როგორც კოლაბორატორი და რა ვიცი, ძალიან საუკეთესო და აი მართლა გენიოსური ადამიანი არის. მადლობა ქეთის. აი ესეთი გენიოსური კომენტარი გვაქვს ქეთი უსაყვარლესი ქეთისგან. ქეთი ძალიან საყვარელი. მოდი ერთის მადლობა პატ. ქეთის. ქეთის მადლობა არა მხოლოდ ამისთვის, არამედ იმისთვის, რომ აი შედგა მართლაც განსაკუთრებული ტურნე, თქვენ ერთად ჩაწერეთ ალბომიც, რომელსაც შემდგომ სოფლიო აღიარება მოყვა და აი ეს მინდა რომ გაიხსენოთ და უთხრათ ხო, ახლა პირველ რიგში რომ მოусმინე ქეთის პასუხად მინდა ვთქვა, რომ რა თქმა უნდა მე პირადად და ჩვენ გუნდს გავუმართლა ასევე რომ ქეთის შეგვახვედრა განგებამ და ძალიან დააჩქარა ამან, ეხლა მე ყველა ვარიანტში გავაკეთებდი იმას, რომ გუნდი პოპულარული ყოფილიყო და სხვათა შორის სანამ დაგვიკავშირდებოდა უკვე აკრეფილი გქონდა ესე ვთქვათ ბრჭყალებში, მაგრამ რა თქმა უნდა, აი კოსმიური სისწრაფით წავიდა ჩვენი პოპულარობა, რაც ქეთის დაუკავშირდით და მარტო ამიტომ კი არ გაგვიმართლა. მე პირადად ვთვლი, რომ ქეთის სახით ჩვენ გავაგრძელეთ ურთიერთობა და ვართ ძალიან ახლო მეგობრები ფაქტიურად და მადლობა მას ყველაფრისთვის რა. ერთი ხო ძალიან საყვარლად საუბრობს ქართულად. ხო და თვითონ გითხრა თუ ჩვენ შევეკითხეთ, რა ვიცი, აი ახალი გაცნობილი ვართ ერთმანეთთან და ყვება თვითონ რომ აი რომ მოგისმინეთ, აი პირველად ესე იგი აი ძალიან მომეწონა აი ის რაღაცა შლაიძის ციკლი არის რა. რა თქმა უნდა ბატონ გოგის არ ეწყინება ეხლა რაც უნდა ვთქვა გადატანითი მნიშვნელობით თქვა მან, მაგრამ ცოტა ისე დრამატული, ნუ გენიალური ციკლი არის რა რაღაცა. ის შესაძლოა კომპოზიტორია თვითონ ბატონი გოგი და მოსწავლე რა და ის ციკლი რომ მოისმინა და აი რომ მოვისმინე, ესე იგი აი ისე მომეწონა აი ის ужасური ხმები. მოუყოდეს ужасური ხმების გულისთვის არის თამბეშავი იყო ესეთი. ხო და კარგად გამოგექა ეს ужасური ხმები რა იყო, როგორ იყო და მოვიდა ჩემამდე. იქ ხო ყველაფერი ევროტურში იყო გაწერილი რა, აი აბსოლუტურად როდის უნდა ისადილო, ხო ძალიან რთულია ეხლა ეს, აი როგორია 3 დღე კონცერტი ავტობუსიდან დარბაზი ის და თუ არ გაწერე, აი ზუსტად თუ არ იცი, როდის უნდა დაიძინო, როდის უნდა გაიღვიძო და ასე შემდეგ. ო, ვერ გაძლევს ხანაა. არა, მართლა ვერ გაძლებ რა. რეჟიმი კი არის, მაგრამ ეგ რეჟიმი რო არ იყოს და თუ არ დაემორჩილები, უბრალოდ ვერ გაძლებ რა და ნუ რეპეტიცია გქონდა ეხლა საუნდჩეკი და კონცერტამდე ვახშმობდით ხოლმე რა და ნუ ვახშამი არ გაახსენდა ქეთის სიტყვა და კარგით გოგოებო, ეხლა კარგად იშხამეთ. კარგად იშხამეთ. კარგად იშხამეთო და აი ივახშმეთ მაგივრად. ჩემი ძმა არის მენეჯერი, ასე ვთქვა და საგარეო საქმეთა მინისტრი რა და ევროტურებში რომ მივდივართ, ამ გოგოებს ვაბარებ ხოლმე გიორგის და ეხლა ამ საწოლები ეხლა ნუ ხო არის რომ აი აირჩიე საწოლი და გიორგი დგას ეხლა და იმაზე წერს, რა ქვია, ქაღალდზე რომ მიაწეპოს ეხლა ვისი რომელი საწოლია და ორი ყავს, ნუ ძალიან ესეთი მარხვას რო იცავენ, ლოცულობენ, დილით ადგებიან, აბა ესე მოკლედ ყველანაირ წესებს იცავენ, ორი ყავს ესეთი ევროტურში, ერთი არის ხანო ხანიშვილია გვარად და ხანოს ვეძახით და მეორე ნუ აღარ მღერის ეთერი ჩიხლაძე და ეთერას ვეძახით ოთორას, რა ვიცი, ესე ვეძახით ხო და სიყვარულით ხო და გიორგიმ ხო დაწერა ეხლა ანი ვთქვათ თამუნა მთვარისა და ასე შემდეგ და ხანოზე მივიდა და უხრწნელი ხანო მიაწერა ესე საწოლზე კიდე გადავიდა სოფო ასე შემდეგ წმინდა ოთორა ხო და დრო დაუხვდათ ამაზე თავის მიწერილი ის სახელები რო დაინახეს მოკვდნენ სიცილით და რა ვიცი, მოკლედ ძალიან ბევრი. მე შემხვდა ესეთი კადრები, რომ თქვენ იყავით სოფლიოში ცნობილ ნორტონის შოუში, სადაც იყო ასევე სოფლიოში სახელგანთქმული ჰოლივუდის ვარსკვლავი უილ სმიტი და არ დამავიწყდება ის აღფრთოვანებული, განცვიფრებული სახე, რომლითაც ის გისმენდათ თქვენ და ქეთის გამოსვლას და მითხარით ადგილზე რა შთაბეჭდილებაში. მაგაზე არის კიდე ისა რა ქვია. ეხლა
მივდივართ ამ შოუში რა და ამათ ვეუბნები რა. ნუ მე ზოგადად მაინც და მაინც არა ვარ ტრფიალი ამ სელფების და ასე შემდეგ და ეხლა მეთქი იქ მეთქი არ მიესიოთ იმ ხალხს მეთქი არ დავინახო მეთქი ეხლა სელფების და რაღაცების გადაღება მეთქი და ესენი მეთქი და ჯო გავიხედე და დამთავრდა ეს გადაცემა და come on სმიტი თვითონ დაიწყო სელფის გადაღება და ყველა ერთად მოგვაქცია Will Smith-მა. მოვუტრიალდით და აჰა არა ვართ ვარსკვლავები და მაგაზე მეტები. მე ექსელფი გააზიარეს პატარა გორში, დიდ გორში და Will Smith-ის მშობლიურ ზემო პენსილვანიაში. აჰა. ესეთი ფართო გეოგრაფიული არეალი იყო. ისი გავრცელების. ესე იგი იქ იყო ერთი სიმღერა სადაც ბუსტბენდი რა playing song ხო და ეს ევროტურში ხო ნუ აი წავიდა ერთი სიმღერა მეორე მესამე და ერთ-ერთ კონცერტზე. ერთ-ერთ ბრისტოლში ვართ ბრისტოლში კი, ბრისტოლში. ხო და იქ ხო გრძნობ ყურში რომ ჩაგერთო მიკროფონი რა და უკვე რომ მზად არის რომ ისა და ჯო რაღაცა ყურში ხმები მესმის უბრალოდ არ ჩაირთო და ვანიშნებ რა ხდება მეთქი გავიხედე კულისებში ასე დარბიან რაღაცა და უცებ რა ხდა გამოვიდა წყობიდან ანუ ყველა აპარატურა ერთად რა აი რა ვიცი რა მოხდა რა და ნუ ხალხი ძალიან კულტურულად ყველაფერი არაფერი არ შეიმჩნია და ასე შემდეგ და გავედით კულისებში და ქეთი მეუბნება რომ ისაო საყვარელო აი რამე არ შეგიძლია ეს ხალხი რომ გავართოთ მეთქი მაგის მეტი რა ვიცით 90-იანელები ვართ უშუქობაში მღეროდით თუ მღეროდით გამოვედით და ვიმღერეთ ესე ჩვენი რეპერტუარიდან ერთ-ერთი სიმღერა რომელსაც მოყვა ძალიან დიდი აფრიკული ხო? აფრიკული ხო და მოყვა მოკლედ ჩვენი თაყვანისმცემლის ესე შალახოს ილეთებით ამოდიოდა ერთი თაიგული მარჯვენა ხელში ეჭრა მეორე თაიგული მარცხენაში და მე უცებ ჩადგა ყველაფერი ფორმაში და გავაგრძელეთ კონცერტი. თან ის სიტუაცია იყო, რომ აი შუა კონცერტები იყო უკვე და ისე გვენატრებოდა ეს ჩვენი რეპერტუარი უკვე. ისე გვენატრებოდა, კიდევაც ვიძახდით, რომ აი რა მოხდება, აი ვიმღეროთ რაღაცა და აი ღმერთმაც კი გვისმინა. მართლა გვისმინა და გამორთო დენი. ახლა მინდა გთხოვოთ, რომ ის კომპოზიცია ააჟღეროთ ჩვენ შოუში რომლითაც თქვენ ასეთი მუხტი შეიტანეთ შუქ ჩამხრალ ბრისტოლელ მაყურებელთან და მოდი ახლა ჩვენი შოუს მაყურებელს გადავცეთ იგივე ენერგია და იგივე ემოცია. ხო? ემლაჟენი ეპაპილონი ემლაჟენი ეპაპილონი Babiloni, Zazivutu, Zalabasi, Zaliva, Izinembezi. Zazivutu, Zalabasi, Zalila, Izinembezi. Somana si abonga, Tanga si belona, si hala si jubega y así suri Izinembezi. Zazivutu, Sahalabasi, Salila, Izinembezi. Somana si abonga, tanto si pelona, si jala, si jubega y así suri Izinembezi. Zazivutu, Sahalabasi, Salila, Izinembezi. Mami, mami,
დიდი მადლობა ჩემს უნიჭიერეს და საამაყო სტუმრებს. მოკლედ, აჩვენეთ მსოფლიოს ეს ქალები და გორთან ახლოს ომი აღარ იქნება. ჩვენი შემდეგი სტუმარია ანსამბლი მძლევარი. მოგზანდით ჩემო მეგობრებო, მოგზანდით. აბზანდით. ძალიან დიდი მადლობა რომ მობზანდით. სხვადასხვა ძალიან ბევრი მეკითხებოდა ამდენი ხნის განმავლობაში რომ კაცო სად არის ის კაი ხალხი პრომოში რომ ჩვენი შოუ ომახიანად რომ ესე ღერიანო და ესენი არიან ჩემი მეგობრები ანსამბლი მძლევარი რომელიც ყველანაირი გადაჭარბების გარეშე შემილია ძვირფასო მეგობრებო გითხრათ რომ გუნდი მძლევარის ანსამბლი მძლევარის და მთელი ის დიდი შემოქმედება რომელიც დაკავშირებულია არაჩვეულებრივ მამაშვილთან ბატონებთან ტარიელ და კახა უნაშვილთან ჩემს ძმასთან და მეგობართან არის მართლაც გამორჩეული რამდენიმე თავარი ნიშნით. ერთი ეს არის უმაღლესი საშემსრულებლო ოსტატობა მართლაც საერთაშორისო დონისა და ამ სიკეთესთან ერთად უდიდესი მეგობრობა, დიდი სული და გული და ძალიან დიდი ქართული მუხტი, რომელიც ჩქებს თქვენთან როგორც სამეგობროში, ისე სცენაზე. არაერთ კონცერტზე ერთად გამოსულვართ, არაერთხელ დავსწრები ვარ თქვენს წარმატებას და ძვირფასო მეგობრებო, ყველანაირი გადაჭარბების გარეშე შემიძლია ვთქვა, რომ ერთადერთი გზნობა, რომელიც მძლევარის გამოსვლისას გეუფლება განსაკუთრებით უცხოელების წინაშე, როდესაც უცქერ მათ ხელოვნებას, ეს არის სიამაყის განცდა, იმიტომ რომ ყველგან მათ გამოსვლას როგორც წესი თანსდებს ხოლმე ნამდვილი ტრიუმფი. დიდი მადლობა ასეთი შეფასებით. მოდი დავუბრუნდეთ იმ სასიამოვნო პერიოდს, როდესაც ჩქეფთა საკონცერტო ცხოვრება, გასტროლებზეც ხშირად დავდიოდით. მოდი გავიხსენოთ აი ეს პერიოდი. ერთ-ერთი ბოლო გასტროლი მახსენდება საკმაოდ სარფიანი წელიწადი იყო და სარფიანი რატომ ამას მხოლოდ ჰონორარის გამო არ ვამბობ, მოგახსენეთ მოგვიანებით. ძალიან მცირე ინტერვალში ბატონ გია მოგვიწია ზედიზედ რამდენიმე გასტროლი. ფაქტობრივად ჩემოდანი მე პირადად არა მოგილაგებია, ხო, ანუ ძალიან ჩამოვდიოდი და დაახლოებით 10-15 დღეში გვიწევდა შემდეგ გასტროლი. მივფრინავთ ერთ-ერთ ქვეყანაში და ძალიან დიდი რიგია, საკმაოდ დიდ ბორძზე უნდა ავიდეთ და ჩვენ გავხედეთ ეხლა და ამ ხელა რიგში რა დადგება და თქვით საკმაოდ ამაყად რომ მოდი რა გვეჩქარება ბოლოს მივიდეთ. მიილია ხალხის რაოდენობა, მივედით და გვეუბნება. უკაცრავად თქვენ ბორძზე ვერ ახვალთ. როგორ კაცო? ბილეთები გვაქვს. ადგილი აღარ არის, ბოდის ვიხდით. როგორ კაცო, ადგილი სოფლის ავტობუსია. ვერ დაეტევთ. რას ნიშნავს ადგილი არა? ჩვენ გონია რომ ხუმრობენ. აღმოჩნდა მართლაც ბატონგია რომ ავიაკომპანიამ რაღაცა ბოლო წუთებში მიიღო გადაწყვეტილება და შეცვალა თვითმფრინავი და მართლა ვერ ავდივარ თვითმფრინავზე. ესე იგი ატყდა მთელი ამბავი აეროპორტში ძალიან რომ არ გამიგძელდეს. გვიფუჭდება საქმე, იმიტომ რომ იქ მოლაპარაკებებია, როგორც კი ჩავფრინდებით, აი წყლის გადავლებას ვასწრებთ და პირდაპირ დილის ეთერში ვართ მიწვეულები და მოგეთ მთელი გეგმები თავდაყირა გვიდგება. რა უნდა ვქნათ, გადაწყდა ასე რომ რამდენიმე საათის შემდგომ გავფრინდებით. ჩავფრინდით სტამბოლში და იმ თვითმფრინავს სადაც გადაჯდომა გვიწევდა, ვეღარ ვასწრებთ და გავიგეთ ასე ეს თავხედები ესენი ვიღაც ხალი ამბობს. უნდა ვუჩივლოთ, რაო, უჩივლოთ. გავიგეთ პირველად ამდენი წლის მოგზაურობის შემდეგ რომ შეგიძლია გაასაჩივრო ეს. ესე იგი გაიგეს ბიჭებმა საჩივარზეა საქმე რა მოგველის მე რა იქნება და კომპენსაცია. ესე იგი ბატონო გია საჩივარზე შედიოდა. არიცით რა ხდებოდა. მადლობა მერც ყველაფერი ისე მოხდა როგორც გვინდოდა და შეიძლება მაყურებელს მოეჩვენოს რომ ახლა რამეს ვაჭარბებთ, მაგრამ აბსოლუტურად გულწრფელად შემდგომი გასტროლი გვიწევს დაახლოებით 2 კვირაში როგორც გითხარით ათენში და საოცრება ხდება. ჩავფრინდით ასევე სტამბოლში, მაგრამ იცით ალბათ ბოლოს ყოფილხართ უზარმაზარი აეროპორტი რომ იქაც ქალაქი-ქალაქშია რეალურად. ქალაქი-ქალაქში. უზარმაზარი გამოვედით, დგას ვიღაც კაცი გვეუბნება. პარიზი, ათენი, ნიუ-იორკი, რაღაც ათენი გაიშვირა, ხელი წავედით აქეთ. მივდივართ, სად მივდივართ? არ ვიცით, დაგსაქსულია ხალხი, უზარმაზარი აეროპორტია. აწერია ჩვენ გეითამდე 25 წუთი ფეხით. ვერ მივასწრებთ, მივედით და ახლა იგვეუბნებიან რომ უკაცრავად ჩასწომა დასრულდა. როგორ ამბავი ავტახეთ, თანეთმაინც გადავხედეთ. ჩასწომა დასრულდა. უკვე გვაქვს გამოცდილება. ესე იგი მეორეთაც გავასაჩივრეთ ეს და მანამდე ტრადიცია გვაქვს, მცირე გადახვევას გავაკეთებ, რომ ჩვენ რაღაცნაირად ერთმანეთს ვეხმიარებით ხოლმე, რომ ან არ დავგვიანდეთ, ან ვინმეს რამე ხომ არ უჭირს, ან გავლა ხომ არ უნდა და ურეკავ გიორგის, თქვენგან ხელმარჯვნივ რომზის, ასე მშვიდ. კი ბატონო. ურეკავ და ვებდებ გიო ხომ არ აგვიანებ.
მაცადე დაგირეკავ ლოცულობ. რას ლოცულობ არ გაინტერესებ? ღმერთო დღესაც დავაგვიანო. ღმერთო იქნებ ფენარი იყოს. ღმერთო იქნებ. იმდენად მაპარკეთ და გავიყვები. სანამ მოუბრუნდებით აი ამ საინტერესო და სახალისო ამბებს, მოდით შემოგახა გადავიდეთ შემოქმედებით ნაწილზე, იმიტომ რომ მარტო ამ შემოადგენლობით არ ხარ შენ წარმოდგენილი დღეს, ვინაიდან თქვენს დიდ გუნდს, რასაც ქვია მძლევარი, ორი დანაყოფი აქვს. ერთი თავად გუნდი მძლევარი, მეორე ანსამბლი მძლევარი, რომელიც ახლა არის წარმოდგენილი და მოდი დაუთმოთ ჩვენი შოუს ეთერი. ამ გასტროლზე გია რომ ყვებოდა, გიორგი რომ ყვებოდა, ეს არის კონცერტის წინა პერიოდი. სამთარია და ტანსაცმელში ვართ გარეთ, ვიცით სანამ დაიწყება კონცერტის ის საათი, საწყისი, მოდის ერთი კაცი, უჭირავს CD ხელში. მოდის შემთა და მეუბნება, არ გინდა კარგი CD მაქვს და მოკიდი რა. იაფად. ხო, იაფად. დრო. ხო და ნუ ხა ისედაც ყოველდღე კონცერტები გვაქვს, კიდე სიმღერის გაგონება და დისკი მიდოდა. არა მეთქი და აიო აფიშაზე მაჩვენებს რა ჩვენ აფიშაზე. აი ამათი დისკია ვიცი რა მაგარი. კარგია. თქვენ დისკს აძლევდა. ხო, რა ჩვენ დისკს და მაძლევს ეს პირატულად გაკეთებული შავ-თეთრი გადაღებული ჩვენი სახეები და ეხლა ჩვენ ვერ გვიცნობს რა ეს ფორმაში, ქუჩი იმაში ვარ და მაძლევს. შევხედე, მძლევარის დისკი. ახლა აღარ გავაგრძელე საიდან როგორ ანაირად გააკეთე არის რა ბევრი გზები ხო ვეძახი აჩიკო მოდი გიორგი მოდი და ვეუბნები ქუდები მოვიხადეთ აბა კარგად დაგვაკვირდი ხვირი გავს ფალები გავს ხვირი გავს შეხედე მეორეს ერთ-ერთ გასტროლს ეხება ესეც უნდა დავხვდეთ რაღაცა სამთავრობო დელეგაციას და სხვადასხვა სიმღერას ვღერი და ერთ-ერთი რეპერტუარში არის სახუმარო სიმღერა ჰარირა. ძალიან ძლიერი ქარია, აი იმდენად რომ ჩოხას ვერ იმორჩილებ. ვიღაცა პარიკი გაზვრა ვიღაცას იქ მაყურებლებიდან. იაცის ქვეშ. სასწაული ხდება, აი მართლაც საშინელი ქარია და იქ არის ერთ-ერთი მომენტი რომ ეს ფაფახს რომ დაინახავს ხო შეცდება და მე გოგა ხა თქვენს მარჯვნივ ყველაზე წონიანი და გავრბივარ და უცებ უნდა შეახტე გოგას და საშინელი ქარია და ვგრძნობ ვიდრე ამას გავაკეთებ რომ შეიძლება ამ ქარმა სადღაც წამიღოს ამ სულაში ხო ამ სულაში მაგრამ ავხტი ო უნდა ახტე და ჩაუარე გიორგის აჩიკოს გიორგის გოგას და შევახტი ვიღაცას ასე დავეკონციალე ვიყურებ ეს what do you want ასე მაგრამ ნომერი მაინც შეიძლება საფინალოდ შემოგახარ რა მოგვიბზადე ჩვენი შოუს მაყურებლისთვის აჭარულ საცეკვაოს იმღერებ და გიცეკვებთ დიდი სიამოვნებით აბა ხო Patscha, oi nani da nana, odelie nana. Oi nani da nani nana, chem salzedan etris patscha, oi nani da nana, gogo I pocheni rascha. Oi nani da nana, gogo ket moi khede, oi nani da nana, odelie nana. Oi nani da nana, gogo ket moi khede, na mo manatet wale bio gogo aken mo ikhede mo manatet wale bio meron tsetsli megide varado marge varale bio shedaus vervin veta martve shechashemi nugeshio gepitze mi gaga khare me volevi ubeshio agaladida urudulida agaladida urudulida kainanina
ეს გახდათ ანსამბლი მძლევარი დღესამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე